Амбави Тормет и Савани Сасе Куя фильм с ромлис презентация скута и шиакакиц эретли сахамцифо университет Чигай Марта. Фильмия сахауст аук ларджетис арсус танамедрове обаз, асаве картуле бисада картулианизм дгомаре обаз, историул самхреца картулоши. Фильми саминац и лизганшет гебада ориатас худ, ориатас трамет и лебис батумис, шотарус тавели сахелобис, сахамцифо университетис, картулологиис центрис видео архивитада, самецнеру экспедиция бис видео масалеби чайкна. Презентация Батумши 12 апреля გამართა. Премьерის შემდეგ პირველი ჩვენება აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში მოეწყო. Ეს არის ფილმი, რომელიც ეხება ჭოროხის აუზის წარსულსა და თანამედროვეობას. Ფილმი არის ქართულოგიის ცენტრის კვლევების ერთ-ერთი პროდუქტი. Იგი ეხება ტაოს, კლარჯეთის, შავშეთის ისტორიას, ქართულიანის თავგადასავალს ამ რეგიონში, ეხება ასევე მატერიალური კულტურის ძეგლებს და იმ 12 სავანეს, რომელიც არის დაკავშირებული გრიგოლ ხანძთელის სახელთან და რომელიც არის დაკავშირებული საქართველოს აღორძინებასთან, კლარჯეთის 12 სავანე მაქვს შედარებაში. Ао кларжета сайто туркетчи псхорев картолета тагавширебит документури фильмис премьера имартеба первалат эс гаимарта Батумис университетчи мевари чвани университети арис да ай ам документури фильмис мешеобит чван киде упро натали цармодгена шегвекнеба им дгомареобазе ромелиц ромашиц уцавт псхорева туркетчи псхорев картолебс намдулац асямуно стумреби квас дгаис университетчи Батуми Шота Руставели сахемцпо университетис მეცნიერები არიან ჩამოსული. Ეს არის ბატონ მალხა ჩოხარიძის ფილმის პრეზენტაცია. Ფილმი ძალიან საინტერესო იყო. 12 სიწმინდესთან დაკავშირებით არის გადაღებული და ყველაში განსაკუთრებული აღფრთოვანება გამოიწვია ამ ფილმმა. Ეს არის ჩვენი ისტორია, ეს არის ჩვენი დაკარგული ისტორია, ესე რომ ვთქვათ. Да, საინტერესო გადაწყვეტილებებია, საინტერესო წარმოჩენილი ეს დოკუმენტური მასალა და სასიამოვნოა, რომ ჩემი სტუდენტები ინტერესით გაეჩვენენ ამ ფილმს და ალბათ ბევრი რამ საინტერესო ჩარჩება ამ ფილმიდან მათ.